სტუდიაში სტუმრად არიან მათ შორის ამ აქციის მონაწილეების სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორები ბატონი ელგუჯა ქავთარაძე და ბატონი თემურ ჩილაჩავა. მადლობა ბატონებო ორივეს ჩვენთან ყოფნისთვის და მოდით ბატონო ელგუჯა თქვენ დავიწყოთ. სტუდიაში იყავით 2 დღის წინ შედარებით უფრო გაშინაურებული ბრძანდებით ამ ხრივ. არ ამგონია სათქმელი რაიმე განსაკუთრებულად ახალი იყოს, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა საზოგადოებისათვის დამატებითი განმარტებების მიცემა რატომ არის პრობლემატური უბრალოდ კი არა, არამედ კატასტროფული შედეგების მომტანი სოხუმის უნივერსიტეტის არათუ იმ ფორმით არსებობა როგორთაც იყო, არამედ აი ფაქტობრივად გაუქმება საიტკენად წავა ეს პროცესი. ეს მინდა რომ აუხსნათ საზოგადოებას. რა როლს ასრულებს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არა მარტო აფხაზური საზოგადოებისთვის, ასე ვთქვათ, არამედ მთლიანად საქართველოსთვის. მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. ბატონ გიორგი, დღეს მიტინგი ჩატარდა, აქცია იყო სოხუმის უნივერსიტეტთან ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ძალიან მძიმე მდგომარეობა არის. დღევანდელი მდგომარეობით არის უმძიმესი მდგომარეობა. იქამდე არის მისული უნივერსიტეტის რექტორი, ადმინისტრაცია, რომ საკუთარ პროფესორებსაც არ ხვდებიან. მე წარმოვადგენ ბიზნესისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტს პოლიტიკის მეცნიერების დარგში. დღეს ქონდა შეკრება ფაკულტეტის შეკრება ქონდა, რომ კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ის განგაში, რომ ეს მიუღებელია ეს დეფორმა. და მინდოდა გადაგვეცა შემდეგ ეს ინფორმაცია მიგვეწოდა რექტორისთვის. რამოდენიმე პროფესორი ჩავიდა რექტორთან, არ მიიღო. მე მივლინებაში ვარ. იქ იჯდა. წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობა არის? ეს ხალბატონი აზია არ არის სად არის? ზოგჯერ მეუბნებიან შენ რადიკალურად გამოდიხარ, არაფერი რადიკალურად არ გამოდივარ, ბატონ გიორგი, განადგურებამდე ვართ მისული. მეორეჯერ გვიღალატეს უკვე. გვესვრიან კლავენ, მაგრამ არ მოვკვდებით. ამ ხალბატონს რა უნდა არ ვიცი. თუ ხარ უნივერსიტეტი ხელმძღვანელი, დაუდექი უნივერსიტეტი, თუ არა და წავიდეს უნდა. სოხუმის უნივერსიტეტი ხო მარტო საგანმანათლებლო არ არის, ეს ხო სიმბოლოა. ეს სიმბოლოა თავისუფლებისა, გაერთიანებისა. ეს არის იმოდენა ძალა სოხუმის უნივერსიტეტი, რომ მას შეუძლია საქართველოს გამთლიანებაში უდიდარი როლი ითამაშოს. დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, თუ დაიშალა და დაანგრიეს სოხუმის უნივერსიტეტი, დაიწყება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაშლა. და რა თქმა უნდა, ვერ განხორციელდება ის პრობლემები, რომელიც სახელმწიფოს წინაშე დგას. საქართველოს აფხაზეთისა და რა თქმა უნდა ცხინვალის რეგიონის გარეშე სრულყოფილი სახელმწიფო არ იქნება. გამორიცხულია ეს. და ასეთ უმძიმეს პერიოდში ხდება უნივერსიტეტზე ძალიან დიდი ზეწოლა და მისი დაშლა ფაქტიურად. ბოდიშ ვიხდი მინდა გამოიყენო შესაძლებლობა და სოლიდარობა გამოუცხადა ილიას უნივერსიტეტს და სხვა დანარჩენ უნივერსიტეტებს, ზუგდიდი, გორი და ასე შემდეგ. აი ბატონ ელგუჯა, მადლობა და ბატონ თემურ ზუსტად ამ კონტექსტიდან გამომდინარე მინდა დაუსვა შეკითხვა ის რაც ხდება ახლა მხოლოდ სოხუმის უნივერსიტეტთან მიმართებაში არ ხდება, ამას დიდი კონტექსტი აქვს და თავისთავად ცხადია რომ ჩვენ სრული სურათი გვაღელვებს, იმიტომ რომ მთლიანად განათლების სისტემაზე შეტევა არის, უმაღლესი განათლების სისტემის განადგურების მცდელობა არის, ტოტალური კონტროლის ელემენტების შეტანა იქ, სადაც შედარებით თავისუფალი სივრცე მეტნაკლებად ფუძნდებოდა და ვითარდებოდა ნელ-ნელა იდეალური სამწუხაროდ არ იყო, მათ შორის არც ერთ უნივერსიტეტში, მაგრამ სოხუმის უნივერსიტეტს მაინც განსაკუთრებული ადგილი ეკავა და უკავია ამ საგანმანათლებლო ქსოვილში. რატომ ფიქრობთ თქვენ, რომ ფიქრობთ თუ არა თქვენ იმას, რომ მთლიანობაში დიდი პრობლემაა რაც ხდება და სოხუმის უნივერსიტეტთან ერთთან მიმართებაში მით უმეტეს რატომ უნდა იყოს განსაკუთრებული მიდგომა? დიდი მადლობა ბატონო გიორგი მოწვევისათვის. აქ ამ ტელევიზიაში ვარ პირველად, ადრე როცა რუსთავი 2 იყო და ის თავის დროზე კარგი რუსთავი იყო, გიორგი სანაიასთან სხვებთან ხშირად დავდიოდ. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად, ახლა მე მოქმედი მეცნიერი ვარ და ზოგადად მეცნიერებისა და განათლების რეფორმა საჭიროა, მაგრამ ამ რეფორმა წლების განმავლობაში უნდა ამზადებდნენ და ესე იგი განახორციელონ პროფესიონალებმა და არა პოლიტიკოსებმა.
ის მომზადებელი რეფორმა აი ზედაპირზე ტოვებს ისე შტაბ-შტილებას, რომ ეს არის უფრო პოლიტიკური რეფორმა და ის შედეგი, რაც ჩვენ მივიღეთ სულ რამოდენიმე დღის წინ, გამოცხადება საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამებზე და სადოქტორო მიმული იქნება სამაგისტროს იმ გაგებით, რომ სადაც არ არის სამაგისტრო, სადოქტოროც არ იქნება, ფაქტიურად არის დაჩეხილი თითქმის განადგურებული ორი უნივერსიტეტი. ეს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, მე იქ წლების განმავლობაში მუშაობდი 2005 წლიდან 11 წლამდე და მინდა გითხრათ, რომ ეს უნივერსიტეტი განსაკუთრებით სამეცნიერო მიმართულებით ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან გაიზარდა. შესაბამისად მეორე იქ ახლა ჩვენ ვიცით პოლიტიკური გემოვნება, უმრავლესობას ორიენტაცია ევროპაში, თავისუფალ აზროვნებაზე, კრიტიკულ აზროვნებაზე, რის გარეშე უნივერსიტეტი ვერასოდეს ვერ შედგება როგორც უნივერსიტეტი და იდეა უნივერსიტეტის იქიდან წამოვიდა, რომ კრიტიკული აზროვნება და რა თქმა უნდა მეცნიერება. რაც ეხება სოხუმის უნივერსიტეტს, რომელიც არანაკლებ მნიშვნელობის არის პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ ჭრილში და მინდა გითხრათ ბატონო გიორგი, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი დღეს აკადემიური და სამეცნიერო პოტენციალით კლასიკურ უნივერსიტეტებს შორის, ჩემი აზრით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ილიას უნივერსიტეტის შემდეგ შინაარსობრივად მესამეა საქართველოში. ტექნიკური ცალკესპის. ამიტომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფაქტიურად იმ პირობებში, რა პირობებში რუსეთი, მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტი, კრასნოდარის ისინი აძლიერებენ აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს, სადაც ჩემი კოლეგა მის ბატონი ალეკო გვარამია, მე მათემატიკოსი გახლავართ. და სექტემბერში, ოქტომბერში ჩამოდიან რუსი პროფესორები, რომელიც მაღალი დონის არიან, როგორც სპეციალისტები და აძლიერებენ აფხაზეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს. ამ პირობებში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის 18 სამაგისტრო პროგრამის ანულირება პატივცემ ახალციხის, გორის და თელავის უნივერსიტეტებს იმათ დაუტოვეს ძალიან კარგი სამაგისტრო პროგრამა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რამოდენიმე პროგრამა ბატონო გიორგი გამოყვეთ მათემატიკის, მიკრობიოლოგიის, ქართული ენა ლიტერატურის, ისტორიის, ეს არის ძალიან მაღალი დონის პროგრამა. თქვენ ნებისმიერ რომ შევიდეს პიროვნება და Google შოლარში, Web of Science-ში, Scopus-ში რამოდენიმე გვარი აქ მომუშავე ხალხის ამოაგდეს, ზოგიერთ იმდენი ციტირება, რაც სამწუხაროდ საქართველოს იურისტები ჯგუფს არ აქვს ამ ესე იგი საძიებელ სისტემებში. შესაბამისად პარალელურად, როცა მიდის საუბარი, რომ გავხსნათ რკინიგზა, მანამდე გამზადებული არის ეგრეთ წოდებული საბაჟო საქართველოს ადმინისტრატიულ საზღვარზე, ესე იგი ენგურზე, ახლა ტოებს შტაბ-შტილებას, რომ ვიღაცას უნდა რომ ხმის ამომღები, როცა საქართველოს პარლამენტში თუ შეძლებენ ხელების გადაგრეხვით 101 დეპუტატი ეყოლება, მაშინ კონფედერაციას მოაწერენ ხელს. ჯერ არ ყავს საბედნიეროდ. შესაბამისად, მიდის შემზადება, რომ მომავალში ხმის ამომღები, თქვენ იცით სამწუხაროდ, რომ აფხაზეთის ლეგიტიმური სტრუქტურები, აფხაზეთის უმაღლეს საბჭო, განსაკუთრებით მისი თავმჯდომარე, ის ახალგაზრდა მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე, ესენი ხმას არ იღებენ, რადგანაც ფაქტურად არიან მიმული ერთ პარტიასთან. შესაბამისად, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორამ, სტუდენტებმა თუ ხმა რომ არ ამოიღონ მომავალში, დროზე შეიძლება ფიქრობენ მილევად რეჟიმში ამას სისტემას კერას, დარჩენილ კერას, რომელიც პატარა, მაგრამ ბმა არის აფხაზეთთან, დროზე გავანადგუროთ. ამიტომ დღეს არის სხვათა შორის გენიალური ქართველი მათემატიკოსის, ნიკოლოზ მუსხელიშვილის დაბადების დღე და როცა მან შექმნა 51 წელს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია, მისი პირველი მოადგილე იყო გენიალური ქართველი ისტორიკოსი აფხაზეთელი სიმონ ჯანაშია. ხოლო მერე 72 წელს
პრეზიდენტი როცა ავად გახდა მუსხელიშვილი, უკვე გახდა ილია ვეკუა, რომელიც არის ყველაზე ციტირებული ქართველი მეცნიერი, ერთადერთი მეცნიერი, რომელიც Science Classification-ში გვარი ამოა, ბერს ვეკუა განზოგადებული ანალიზური ფუნქციები. ეს პიროვნება იყო აფხაზეთიდან. და ჩვენ მეცნიერებას ვაუქმებთ და ვაყოლებთ კიდევ აკადემიურ სფეროს. ეს არის ყველანაირი ბატონო გიორგი, ახლა მე ქართველი კაცი ვარ და მიხარია რომ ყველაზე ქართულ ქალაქ ქუთაისი დღეს უნდა გახადონ მეორე სამეცნიერო ცენტრი. მე ეს მიხარია, მაგრამ ომამდე მეორე სამეცნიერო ცენტრი იყო სოხუმი, აფხაზეთი. მარტო ვეკუა სახელობის ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტში, ეს სადაც მონაწილეობდნენ მათ შორის ატომური ნაღმის იმაში 6000 მუშაობდა, სხვა ბევრი ინსტიტუტი, ამიტომ ის რომ ჩვენ არა ვართ აფხაზეთში, ბატონო გიორგი, ყველაზე ნაკლებად ჩვენი ბრალია. ეს არის მოსკოვის და მაშინდელი და შემდგომი თბილისის უგუნური პოლიტიკის გამო. ამიტომ ეს რეფორმა თუ ასე უნდათ, თუ რომ ხალხს ერიფიქრათ, რომ შეგნებულად ხო არ არის მოფიქრებული ერთ ქალაქში ერთი ფაკულტეტი, ისინი სპეციალობას გულისხმობენ. ხო, ამიტომ ხო არ არის ისე მოფიქრებული, რომ მაქსიმალურად დაჩეხონ ილია და დაჩეხონ სოხუმის უნივერსიტეტი. ასე შთებისწილებას ტოვებს აი ეს მოუმზადებელი. აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვებია, რომელიც გაუჩნდება ნებისმიერ ადამიანს, თუნდაც პოლიტიკურად სრულიად აუინტერესებელს. ბატონო გუჯა, მე პირადად ნაცნობები მყავს სტუდენტები უფრო მეტად, რომლებთა მშობლების, პრინციპში ოჯახები ახლა ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მათ დასახელებისგან ყოველთვის თავს ვიკავებ, რამდენადაც რა პრობლემები ელით ხოლმე, მე ვიცით, იმიტომ რომ აფხაზეთში სხვა ცხინვალის რეგიონში ძალიან აქტიურად უყურებენ, უსმენენ ჩვენს არხს, აანალიზებენ რაღაც გარკვეული გამოხმაურებები, ყოველთვის ცუდი არა სხვათა შორის ბოგდის ხოლმე. და ეს ახალგაზრდები შემეხმიანნენ და მითხრეს რომ თავად აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ამ შემთხვევაში უფრო გალის რაიონზე არის ლაპარაკი ძალიან არასასიამოვნო გემოსტოვებს ზოგადად ამ თემაზე ლაპარაკიც კი იმ გაგებით რომ აი ვიღაცას თავში მოუვიდა საერთოდ რომ აფხაზეთის მემკვიდრეობის ამ შემთხვევაში სამეცნიერო საგანმანათლებლო მემკვიდრეობის მნიშვნელოვან კერა სოხუმის უნივერსიტეტს უბრალოდ უდიერად მოეპყროს. არც კი დაელაპარაკოს წინას არამ ადამიანებს. არ მოისმინოს როგორ შეიძლება მართლაც რეფორმირებისა და იმ საერთო რაღაც გარკვეულ სტრატეგიაში ისე ჩართვა ამ პროცესში, რომ არ დაზიანდეს, დაზარალდეს. განსაკუთრებით ჩემი აზრით ყველა უნივერსიტეტს ფრთხილი მიდგომა ჭირდებოდა ფაქიზი, მაგრამ აქ ხო თავად უნივერსიტეტიც განსაკუთრებული მოვლენა არის სოხუმის, რომელიც სხვათა შორის თქვენ ახსენეთ როგორც სამეცნიერო ცენტრია, მაგრამ სტატუსურადაც მაშინ სოხუმის უნივერსიტეტი იყო მეორე საქართველოში და უნივერსიტეტის სტატუსი ჰქონდა, თუ მაინც და მაინც მიუბრუნდებიან, რომ რაღაცა თითქოს 80-იანი წლების ტრადიციას რო უბრუნდებიან თავიანთი ჭკუით, ხო? რომელიც ჭკუაა ეს უბრალოდ საბჭოურიც კი ვერ არის ბოლომდე გაურკვეველი, ხო? მაგრამ ანუ საბჭოურის დეფორმირებული ვარიანტი. თქვენ როგორი გამოხმაურებები გაქვთ აფხაზური საზოგადოების მხრიდან, როგორც თბილისში მცხოვრების, ასევე აფხაზეთი? კი, მე და რა გავლენას მოახდენს პროცესი თუ ასე წარიმართა? მე დღემდე არ დამიკარგია და არა მარტო მე, ჩვენ არ დამიკარგია ვეხმიანებით ხშირად გალის რაიონში, მით უმეტეს მე გალის რაიონიდან ვარ. სოხუმში იქ არიან ნათესავები და სამწუხაროდ რამოდენიმე კვირის უკან, ერთი 2-3 კვირის უკან დამირეკეს და როგორ ახარ მოვიკითხე და კიდე მუშაობო? მითხარი კი, არ დახურესო? მითხარი არა, ეხლა მაინც ჩვენ ვართო, ერთმანეთს რო ჭამთო. დღეს სოხუმში ზეიმია. აი ეს რაც ხდება დღეს სოხუმის უნივერსიტეტის მიმართ, გახარებულები არიან ზეიმი. ან შეეხება გალის რაიონს ერთადერთი უნიკალური შესაძლებლობა ჰქონდათ, იცით რომ გალის რაიონი ქართული მოსახლეობა, იქ დამთავრებული სკოლის ბავშვი მოდიოდა და ირიცხებოდა უგამისდოთ უმაღლეს სასწავლებელში, მას ფაქტიურად ყველა შესაძლებლობა რაც შეიძლება და ჰქონდა თბილისში. დღეს ეს პრობლემები უკვე დგას. გადმოსვლის პრობლემა დგას. რუსეთის რამოდენიმე უნივერსიტეტები და გუბერნიები
რასაკეთებენ? აფინანსებენ სოხუმის უნივერსიტეტს, ისა სოხუმი მეთქი აფხაზეთის უნივერსიტეტს ადგილს, რომ არ წამოვიდნენ აქეთ. აძლევენ შესაძლებლობას მიიღონ, აძლევენ კვოტებს, რიცხავენ, მაგრამ ძალიან ბევრი ვერ სწავლობს იქ. ქართული მენტალიტეტი, ქართული ეროვნული თვითშეგნობა თავისას აკეთებს, თუნდაც გუშინ შემხვდა ბიჭი გალიდან, რომელიც გადმოსულია იქ დაამთავრა, უნიკალურად საუბრობს ქართულად, სად ისწავლე მეთქი. აი ეს გაჭირვებულ პირობებში მიუხედავად ამისა, სწავლობენ და მუშაობენ. დღეს ილიას უნივერსიტეტის სტუდენტია ეს ბიჭი. თვითონ გალის რაიონში ძალიან მძიმე მდგომარეობა, როგორც ეკონომიკური, სოციალური, გრძელდება როგორც კულტურული, ასევე ეკონომიკური გენოციდი. ქართული ენა არ არსებობს. საუბარისაც კი ეშინიათ ბავშვებს. კადრები ვნახე, არ მახსოვს როდის იყო, საახალწლო კადრები იყო გალის რაიონისთვის. გალის ქართველი ბავშვი დედმაროს მღეროდა ნაძვის ხესთან. აი გული გამისკდა. ნუ ფაქტობრივად აპარტეიდის აპარტეიდია ქართულ მოსახლეობას ხოვრება. კი. ჩვენ მალხაზ პატარია მე აფხაზთა კრების წევრიცა ვარ და 2015-ში ნუ უნივერსიტეტში მინ მოგიშვებდა ესეთი იმით. გალი თანამედროვე რუსული გულაგი ესეთი კონფერენცია ჩავატარეთ, სადაც ძალიან დიდი უნიკალური მასალები არის, რა ხდება და როგორ ხდება გალის რაიონში, რა დისკრიმინაციული სიტუაცია არის. აი ეს მდგომარეობა არ გამოსწორებულა. ეხლა კიდევ უარის მდგომარეობა გალის. ბავშვი ვერ გადმოვა ჩვენთან უკვე. ბატონო ელგუჯა, აქვე მინდა გკითხოთ სოხუმის უნივერსიტეტის არსებულ საგანმანათლებლო პოტენციალზე. იმიტომ რომ შეიძლება მოსახლეობის უმეტესობამ არ იცის, რომ ეს არ არის მხოლოდ აფხაზურ თემატიკასთან დაკავშირებული სასწავლო პროგრამები, რომელიც აქ იყო დანერგილი და ამ თვალსაზრისით ბატონმა თემურმა ისაუბრა უკვე და ბევრი მნიშვნელოვანი მომენტი მონიშნა, მაგრამ თქვენი პროფესიული კუთხითაც მინდა რომ შეხედოთ ამას, რაც ხდება. ვინმე შეიძლება იფიქროს, რომ აი რაღაცა ნაწილი გადავა სხვა უნივერსიტეტებში, არ დაიკარგება ეს სამეცნიერო გამოცდილება, პედაგოგიური გამოცდილება, რომელიც დაგროვდა, თქვენ ხედავთ რაიმე პერსპექტივას ამისას? თუ ეს პროცესი როგორც ახლა მიმდინარეობს, ესე გაგრძელდა რა. არავითარი ისე პერსპექტივა არ იქნება. ანუ რაღაც აგრარული პროფილი და რაზე არის ლაპარაკი? აი როგორ არის ახლა არის აგრარული, ქართულ-აფხაზური და პედაგოგია. ეს ქართულ-აფხაზური რა არის ვერ გავიგეთ. რას ნიშნავს ეს ქართულ-აფხაზური? და ადგილი წარმოიდგინეთ, აფხაზურზე არის გამოყოფილი 30 ადგილი. აფხაზური ენის. ხო, აფხაზური ენის არის 30 ადგილი. სადაც შეიძლება მოვიდეს A2. მე ვიცი რომ 5-ზე მეტი არ ყოფილა შემთხვევა. არა, მე აი ჩემთან მაინორ პროგრამის სწავლობდა გოგო აფხაზური და გადმოვიდა. რატო გადმოხვედი? რა ვაკეთო? ეს მდგომარეობა, რაც შეეხება აგრარულს, ჩვენ ხო არასდროს არ ქონდა. მე მგონი ამათ ეშლებათ სოხუმში ხო იყო? ხო, სუბტროპიკული ხო იყო და მე მგონი ამაში ეშლებათ. ამაში ეშლებათ. არ გამოურიცხავ. კი იქნება სასაცილო, მაგრამ ამ შემთხვევაში არ გამოურიცხავ. ხუმრობით კი ვამბობ, მაგრამ არ გამოურიცხავ, ეს ხუმრობა არ იყოს. რა ვაკეთოთ აგრარულ? ჩვენ სპეციალისტები არც არ ქონია პროგრამა. სპეციალისტები არ. ეს არის ტექნიკური უნივერსიტეტის საკითხი, რომელიც შეიძლება აიღონ რაღაცეები. წარმოგიდგენიათ კიდე როგორ დაგვწინია. რო ეს ამბები დაიწყო, მოდი გააკეთეთ ეს პროგრამა. სოხუმის უნივერსიტეტში შეიძლება კონფლიქტოლოგია არ იყოს? ნუ ეს ხო წარმოუდგენელია. გავაკეთეთ რაღაცები? არა. მე კიდე რაღაც, მე გააკეთეთ ეთნოპოლიტიკური, არ იყო ეთნოპოლიტიკური კონფლიქტი და აფხაზეთში და არც იმაში. ეს იყო რუსეთ-საქართველოს ომი. აფხაზეთში და იგივე რუსეთ-საქართველოს ომი ცხინვალში. არ შეიძლება აი ამ ბოდიში და იდიოტური რაღაც მასალებით ტვინის გამორიცხვა ბავშვების. არ ვიცი, დახურულია ფაქტიურად უნივერსიტეტი. ერთადერთი გამოსავალი, რაც შეიძლება ჩვენი იყოს, ეს არის დაუმორჩილებლობა, აქციები და აქციები. სხვას მე დღეს ვერაფერს ვერ ხედავ. მხოლოდ სოხუმის უნივერსიტეტის რესურსი ამას ხადი არ ეყოფა და როცა თქვენ საუბრობთ დაუმორჩილებლობაზე და სოლიდარობაზე, გულისხმობთ მათ შორის ზოგადად უმაღლეს სასწავლებლების და საზოგადოებისაც. კი, ძალიან ბევრი პროფესორ მასწავლებლების ან სტუდენტების და მათი ოჯახის წევრების პრობლემა. ამ პერიოდში ეს ბოლო დღეები ძალიან ბევრი შემეხმიანა. ყოფილი სტუდენტები, მოქმედი მშობლები, ილიას უნივერსიტეტიდან, თესეუდან, მეგობრები,
რომ მხარდაჭერა არის, სოლიდარობა არის. ჩვენ რა თქმა უნდა აფხაზეთის საზოგადოებას მივმართეთ. ბევრმა მომწერა რომ მზად ვართ, როგორ რა გავაკეთოთ. სხვა გამოსავალი არ არის, უნდა გაერთიანება ჭირდება. თუმცა აფხაზეთიდან დევნილი საზოგადოებისთვის ყველაზე მტკივნეულია ეს ყველაზე თემა და თუ კი მტკივნეულია. ვინმე ახლა უნდა აქტიურად ერთვებოდეს ამ პროცესში, ისინი არიან, ვიცი რომ ეს განწყობა მათ უმრავლესობაში არის, ალბათ რაღაც ორგანიზაციული ფორმები არის და ამაბრკოლებელია. ბატონო გიორგი 300,000 ადამიანი ფაქტიურად ამიცხოვრობდა, ახლა არ ვერ ვიტყვი რომ ყველა ამით, მაგრამ ჩვენ რომ მოვდივართ უნივერსიტეტში ეს ხო მარტო საგანმანათლებლო არ არის. აი მოწვეული ლექტორები ხო ყავს სხვადასხვა ფსიქოლოგიაში იყო ლექტორები ძალიან ძლიერი სკოლა ჩამოყალიბდა ფსიქოლოგიის ჩვენთან. კახი კოპალიანი ამის ხელმძღვანელი და ახალგაზრდა ბიჭი გასახარებელია, მაგრამ ესენი რომ მოდიოდნენ მოწვეული ლექტორები თბილისიდან, ქუთაისიდან იყო ქალბატონი არ მახსოვს ახალი სამწუხაროდ. როგორ ახართ მოვიკითხავდი, როგორ ბრძანდეთ ხართ ნორმალურად აქ ჩვენთან, მაშინ დეკანი ვიყავი ფაკულტეტის, რომელიც მიზანმიმართულად დაშალეს სოციალურ-პოლიტიკური მეცნიერება. მე ვარო სანატორი აფხაზი. ასე მოიხსენიებდნენ. და ეს სანატორი აფხაზი დაანგრიეს დღეს. და თუ შეიძლება იმ დაანგრევა უნივერსიტეტის, ნგრევა სოხუმის უნივერსიტეტის დღეს არ დაწყებულა. ეს 90-იან წლებში დაიწყო. და უშუალოდ 8 წლის წინ დაიგეგმა კიდე რომ ეტაპობრივად ეს დაინგრიათ, მაგრამ გადავჭი და არ ვიცი რა მოხდა. ახლა როგორ ჩანს ამ დიტალღაში ბარემ ამან შეიძლება უბრალოდ გაიაროს. მე იმის ეჭვიც მაქვს, რომ ძირითადი აქცენტი მაინც სოხუმის უნივერსიტეტზე არის გაკეთებული, იმიტომ რომ ეს ვის უნდა, რუსებს უნდა, აფსუებს უნდა, არავის არ უნდა. და ილიას უნივერსიტეტიც რა შეეხება, ილიას უნივერსიტეტში ჩამოყალიბდა აკადემიური თავისუფლება. ევროპული დონის უმაღლეს სასწავლებელი გახდა ბატონი თემური ამბობდა იქ მუშაობდი. ძალიან ბევრი მეგობრები არიან ერასმუს პლუსის ფარგლებში მეცხოვებულობდი მონაწილეობა, სადაც ჯერჯერობით არის, მაგრამ აქაც პრობლემები გვექნება. ძალიან ბევრი დახმარება იყო ილიას უნივერსიტეტიდან საჯარო ლექციები და იმ ფარგლების პერიოდში. დღეს სოლიდარობას უცხადებენ და გვიცხადებენ, მაგრამ არ ვიცი, მდგომარეობა უმძიმესი არის. ბატონ თემურ, ბოლოს თქვენ მინდა გკითხოთ, აი ბატონ ელგუჯამ ახსენა და მის კოლეგასთან ერთად ფორმულაზე გაიხსენა 80-იან წლების ბოლო, 90-იანების დასაწყისი და აი ეს პრიორიტეტული მოთხოვნები და სტრატეგიული ამოცანები, რომელიც ჰქონდა მოსკოვს, საქართველოსთან და აფხაზეთთან მიმართებაში, ჩამონა თვალში სოხუმის უნივერსიტეტის გაუქმების ამოცანა, ლეგიტიმური აფხაზეთის ლეგიტიმური სტრუქტურების გაუქმების მოთხოვნები მუდმივად მაგიდაზე იდო და ფიგურირებდა. ძალიან საეჭვოდ ემთხვევა ახლა ეს გადაწყვეტილებები, საერთოდ რო განათლების რეფორმა მართლა ტარდებოდეს, იმ დიდი ეროვნული ამოცანებიდან გამომდინარე, მაინც ეს უნდა გადადო გვერდზე და ცალკე მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ ახლა მართლა ჩდება ეჭვი, აი გალუზინის განცხადება მოვისმინეთ დღეს, რომელიც ლავროვის მოადგილეა, უკვე დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის მოწოდებებით გამოდიან და არ არის ეს შემთხვევით თავისთავად ცხადია. დიდ სურათში როგორ შეხედავდით მთელს ამ პროცესს, რას ეტყოდით პირველ რიგში, მათ შორის რას ეტყოდით აფხაზეთის ლეგიტიმური ორგანოების წარმომადგენლებს და მთლიანად ქართულ საზოგადოებას. მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე ახლა ზაფხულობი და არა მარტო კონფერენციებს სულ დავდივარ ბათუმში და მიხარია რომ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს ყველა პროგრამა დარჩა და ჩვენ ვიცით რომ ბათუმი არის დედაქალაქი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის. თუ ჩვენ თვლით რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა არის საქართველოს და კონსტიტუცია ასე თulis საქართველოს შემადგენლობაში, მაშინ იგივე პრინციპი უნდა განხორციელდეს და შესრულდეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმართ. ის პრინციპი, რაც ბრძანა პროფესორმა ირაკლი კობახიძემ, რომ ერთ ქალაქში ერთი სპეციალობა, მათ მიერ გამოცხადებულ მიღებაზე, აი ახლა, ირღვევა რამდენიმე პუნქტში. მაგალითად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის მიღება კომპიუტერულ მეცნიერებებზე და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ინფორმატიკაზე სახელწოდების პრობლემა არის ერთ და იგივეას. მერე აი დაჩეხილი ორი უნივერსიტეტის ილიას უნივერსიტეტზე არის მიღება მათემატიკის მასწავლებლის ინტეგრირებული პროგრამაზე და სოხუმის უნივერსიტეტში.
ისე იგი და კიდე ფიზიკის, ბიოლოგიის. ანუ თვითონ მათ მიერ გამოცხადებულ იმაში არის დარღვევა იმ პრინციპის. შესაბამისად, ჩვენ ახლა რომ გადავხედოთ კონტექსტი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც არის ერთადერთი ცოცხალი ორგანიზმი, რა თქმა უნდა, აქ შემოსული არიან ის, ვთქვათ, პიროვნებები, რომლებიც ასრულებენ გარკვეულ პარტიულ დავალებას, მაგრამ კოლექტივის დიდი ნაწილი პროფესორა ჯანსაღია, იქ დევნილთა სტუდენტები შეიძლება ძალიან ბევრი დღეს არ იყოს, მაგრამ პირიქით ეს პროფესორები ჩვენი იმ არადევნილ სტუდენტებს უბნებიან, ყვებიან აფხაზეთის ისტორიის საკითხებზე, ისტორიის საკითხებზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მილევად რეჟიმში დაშლა შედის მხოლოდ მოსკოვის და აფხაზეთში დღეს სეპარატისტური ხელისუფლების ინტერესებში. არც ერთი ქართველის, რომელიც ფიქრობს საქართველოს ტერიტორიალური მთლიანობის აღდგენაზე, არა დაშლა სოხუმის უნივერსიტეტი. პირიქით უნდა გაძლიერდეს, რომ ჩვენ როცა დაბრუნდებით მშვიდობიანი გზით, ჩვენ ვიყოთ კონკურენტუნარიანი. თუ მანამდე შენ ესე იგი დაგსაქსეს პროფესორა სხვადასხვა უნივერსიტეტებში და მილევად რეჟიმში გაუშვი, ჩვენ ესე იგი შეიძლება დაბრუნდეთ, რომ გალის რაიონში, და ოჩამჩირეს რაიონში იყოს სოფლის მეურნეობის მუშაკები. ეს იქნება დიდი დანაშაული იმ ტრადიციებისა, იმ სამეცნიერო პოტენციალისა, რომელიც არსებობდა აფხაზეთში და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთელმა ქართულმა საზოგადოებამ უნდა გაიცნობიოროს, რომ კი ბატონო, კარგაგებით გადარჩა ყველაფერში და სამეცნიერო ხალხით ქუთაისი და მიხარია, ქართული ქალაქია, ბათუმი ამ შემდეგ, მაგრამ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაშლა ნიშნავს აფხაზეთის სტრუქტურების ერთი ტელეფონის ზარი დაშლას და შესაბამისად აფხაზეთზე უარის თქმას და ეს მე მგონი არც ერთი ქართველის ინტერესებში არ უნდა შედიოდეს. მადლობა მინდა გითხრათ. წარმატებას გისურვებთ ნამდვილად და წარუმატებლობას უსურებ იმ ხალხს, რომელიც ვერც დიდ სტრატეგიულ სურათში ხედავს ამ ამოცანებს სწორად და კონკრეტულად კიდე ადამიანებთან ურთიერთობაში ძალიან ბევრი რამე ეშლებათ, იმიტომ რომ შეიძლება ამას უფრო ისეთი ემოციური განწყობა მალაპარაკებს, მაგრამ დევნილებისადმი მოპყრობა ზოგადად ადამიანისადმი სხვანაირად გვესმის ჩვენ ქართველებს, რომ ასეთ მართლაც ნატანჯი და ნაწოლებ ადამიანებს ელემენტარული პატივი მაინც უნდა დაელაპარაკო, მოусმინო, გაითვალისწინო ამდენ წლიანი პრობლემები და ისე მიიღო გადაწყვეტილებები. აი ხელისუფლების სახეზე ადამიანურობის ესეც მეტყველებს ყოველგვარი გადაჭარბებისა და პოლიტიკის გარეშე. მადლობა მინდა გითხრათ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი ელგუჯა ქავთარაძე და ბატონი თემურ ჩალიჩევა, პროფესორები სოხუმის უნივერსიტეტის